იყო ერთი ლამაზი სახლი ბავშვო. ამ სახლში ცხოვრობდა აი ეს ადამიანი, ვინც აქ არის. ოღონ ამას ჯერ ვერ გაჩვენებთ. იმიტომ რომ ეს ჯერ არ ჩანს და რატო არ ჩანს, მაგასაც თავისი სულიერი დატვირთვა აქვს, რატო არ ჩანს. ისეთი სახლი იყო მოკლედ, ამ სახლში ვინც ცხოვრობდა, ყველანაირად ცდილობდა, რომ ეს სახლი ყოფილიყო შემკული, გალამაზებული, მოწესრიგებული. თუ რაიმე ხელფას აიღებდა, რაიმე შემოსავალი ჰქონდა ამ კაცს, ვინც შიგ ცხოვრობდა, თავისთვის არაფერს არ ყიდულდა, არც ჩასაცმელს, არც საჭმელს, ყველაფერს ახმარდა აი ამ სახლს. ისე რომ ადამიანი რო გაივლიდა აქ ქუჩაზე, რო გაივლიდა, თვალს კი ვერ აშორებდა, ცოტახანი გაჩერდებოდა და უყურებდა. მართლაც ხო ლამაზია, ლამაზი სახლია რა. გაჩერდებოდა, უყურებდა, მერე გაივლიდა, მერე მეორე მოვიდა და მეორეც ეგრე. ერთ შვენიერ თუ ერთ უბედურ დღესაც დაიწო ეს სახლი და ვინც შიგ ცხოვრობდა ეს აი როგორც ეცვადა, როგორც ცხოვრობდა, ესევე გამოვარდა ამ სახლიდან. აჰა, აცია რამე ღირებული? არაცია. აი ეს კაცი ცხოვრობდა მან, ხო შეუსაბა მოა ახლა ასეთ სახლში ესეთი კაცი ცხოვრობდეს? ჰა, შეუსაბა მოა თუ შეიძლება? სახე მე სპეციალურად დავმალე, მე ვიღაცის განსაკითხავად კი არ მომ. ფაქტ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი სახე წარმოვიდგინოთ. წარმოიდგინეთ? ოღონდ არა მგონია რომ ეგ კაცი იღიმებოდეს და მოდი ესეთი სახე დაუხატოთ. ხო და ამას მერე ხალხი დასცინოდა. აი ესე რო ეცა ესე. არა ყურადღებას არ აქცევდა, აბუჩათ იგდებდნენ. ეხა სინამდვილეში რა ხდება? ამ კაცს რომ თავისთვის ყურადღება მიექცია, ტანისამოსი ეყიდა, საჭმელი ეჭამა, ეს აღარც ჯანმრთელია უკვე და აღარც არაფერი აცვია, ხო ხედავთ? შეებწყურვალია და ტანთაც არაფერი არ აცვია. არადა ეს სახლი, რომელზეც ზედამთვარი ამოსდიოდა, ეს დაიწვა, აღარ არსებობს. და ეს ახლა რაც მეთქვი, ეს თითოეული ჩვენთაგანის ცხოვრებაა ბავშვები. ეს სახლი არის ადამიანის სხეული, ეს სახლი ჩვენი სხეულია, სადაც ცხოვრობს ვინ? ვინ არა ჩანს ჯერჯერობით? სული. აი ეს კაცი არის ჩვენი სული. ნახე? ეს კაცი ყველანაირად ცდილობდა, რომ სახლი შეემკო. ადამიანი ცდილობს, რომ გარეგნულად ძალიან ლამაზად გამოიყურებოდეს. ვიღაცა შეხედავს და აი მე რა ლამაზია. ბიჭი შეხედავს გოგოს, თავს ვეღარ ასტაცილებს, ისე მოსწონს. გოგო შეხედავს ლამაზ ბიჭს, ლამაზი ბიჭი მე არ მომწონს, ეს სიტყვა. ეს ორი სიტყვა ერთად რაღაც არ მომწონს. შეიძლება იყოს აი სიმპათიური, შეიძლება იყოს აშკაცი კაცი, ლამაზი ბიჭი მე არ მომწონს. რა გითხრათ აბა? ბიჭი რო სარკესთან დროს ატარებს საერთოდ, ერთი შეიძლება ცალი-ცალით გახედო სახლიდან რო გადის, რომ რაღაც აჯაჯული არ გავიდეს, მარა დანარჩენი ზედმეტი. ხო და გოგო რო შეხედავს, ამას მოსწონს. მაგრამ ახლა ნახეთ რა ხდება. დგება დრო, რომ ჩვენმა სულმა უნდა დატოვოს ჩვენი სხეული. ეს დროებითია. ჩვენ შემთხვევაშიც, ყველა შემთხვევაში ეს დროებითია. ჩვენი სულია მთავარი. მაგრამ ჩვენი სული აი მშიერია. იმიტომ რომ ეს კაცი არ ზრუნავდა თავის სულზე და ნახე მშიერია. და ტანისამოსიც არ აცვია. ტანისამოსი იგულისხმება ჩვენი სათნოებები, კეთილი საქმეები. გესმით? ხო და აი ეს არის თითოეული ჩვენთაგანის მომავალი მოკლედ. თუ ადამიანი იზრუნებს, რომ სული შეიმკოს, ეს სახლი რომ დაიწვას, თვითონ გამოვა და არავის დასაცინი არ იქნება. თუ ესე მდგომარეობაში შეხვდა გარდაცვალებას, მაშინ ეშმაკები დასცინებენ თან, თავისთან წაიყვანენ. გესმით რა შეასაკრა? და მთელი ცხოვრება, მთელი მარადიული ცხოვრება ის დაიტანჯება. ამიტომ ეხა რა ჯობია ადამიანმა თავისი სახლი, ანუ სხეული შეამკოს და გაალამაზოს, რომელიც თავის დროზე ისევ მიწად გადაიქცევა
თუ თავის სულს გაუფრთხილდეს, რომელიც მარადიულად იარსებს. აი რა უნდა ქნას ადამიანმა თავის სულს რომ გაუფრთხილდეს. ზია დაეხმაროს, სიკეთე გააკეთოს, შეინანოს, ილოცოს, გიო. უნდა იყიდოს საჭმელი და სულიერი საჭმელი რა არის? სულიერი საკვები. სიკეთე, კიდე გიო? სულიერი საკვები, ჩვენი სული რითი იკვებება, ნიკოლოს? საჭმელი. რა საჭმელით, მაგალითად? ზიარება, ლოცით იკვებება ჩვენ. აბა, ლედი. ტაძარში სიარული ჩვენ ლოცვით სული იკვებება, აღსარებით სული იკვებება, განიწმინდება, მარხვით სული იკვებება, რა უნიკოლოს? მოწყალება რო გაიღოს, ხშირად ეზიაროს. მაგრამ მე აი ვხედავ აქ ისეთ ბავშვებს, რომ რომლებიც დადიან ხოლმე ტაძარში და ეზიარებიან. გესმით? მაგრამ ვხედავ ისეთებსაც, რომელიც და სამი წერტილი. მე დანარჩენს არ ვიტყვი. ხედავ ისეთებს, რომლებიც დადიან და ეზიარებიან. ცუდზე არ ამახვილებს ყურადღებას. ასე რომ, აი წარმოედგინეთ ახლა თქვენ, რომ ახლა ამ კაცს სუფთახელები აქვს თუ ჭუჭყიანი? ჭუჭყიანი. რო დაიბანოს, გასუფთავდება? აი ახლა თქვენ ბოლოს რამდენი კვირის წინ დაიბანეთ ხელები? რამდენი კვირის წინ დაიბანეთ ბოლოს ხელები? ერთ საათის წინ? აი წარმოიდგინეთ, მოდი ესეთი რამე გავაკეთოთ, ესეთი ექსპერიმენტი ჩავატაროთ, გინდათ? რამდენი კვირაც გავა, რომ თქვენ აღსარებას არ იტყვით და არ ეზიარებით, იმდენი კვირა ხელები არ დაიბანოთ. ნუ თუ გინდა ერთი ხელი მაინც, რომ მე შედარება მოვახდინოთ. გავაკეთოთ ეგეთი რამე? და აი თუნდაც მომავალ კვირას რომ მოხვალთ, მომავალ კვირას რომ მოხვალთ, აი მაჩვენეთ ის ხელი, რომელიც არ გექნებათ დაბანილი. ეხლა წარმოედგინე, რომ ადამიანი დაიბადოს, აი პატარა ბავშვი დაიბადა და გავიდეს 20 წელი, 30 წლისა გახდეს და ხელები არ ქონდეს დაბანილი. შავი ხელი. შავი ხელი ექნება. ხო და? იმიტომ რომ ხელები ჩანს ბავშვებო და გამოჩნდება, რომ შავია და ჭუჭყიანია. სული არ ჩანს. მაგრამ ჩვენი სული რო ბინძურდება ყოველდღიურად, ეგ რაში გამოჩნდება, იცით? გამოჩნდება ჩვენს მეტყველებაში. იმიტომ რომ როგორი გულიც აქვს ადამიანს, ანდრია, შენ ხوارგინა მოსალაპარაკებლად გაგიშვა. როგორი გულიც აქვს ადამიანს, ისე მეტყველებს. როგორ ამბობს შოთა რუსთაველი, კოკასა შიგან რაცას დგას, იგივე წარმოდინდების. ეგრე არ არის? ეხლა ამ ვაზაში რაც არის, რო გადმოაყირებ, ის არ წამოვა, სხვა რამე ხო არ წამოვა? ასე რომ იზრუნეთ იმაზე, რომ თქვენი სული იყოს ლამაზი, მოწესრიგებული, გასუფთავებული, რაც აღსარება და ზიარების შედეგად მიიღწევა. რა ოგია?